პოლონეთის პრეზიდენტი ბათუმშია ბრონისლავ კომოროსკი საქართველოს პირველი ოფიციალური ვიზიტით ეწვია. პირისპირ შეხვედრა ორი ქვეყნის პრეზიდენტებს შორის იუსტიციის სახლში დახურულ კარს მიღმა შედგა. Რა განცხადებები გაკეთდა შეხვედრის შემდეგ და როგორი იყო პოლონეთის პრეზიდენტის ვიზიტის პროგრამა ბათუმში? პირდაპირ ეთერში სამთა მეგრელიძე ისაუბრებს. Ну, მთავარი გზავნილი, რომელიც ბრონისლავ კომოროსკინ საქართველოში ჩამოიტანა, არის ის, რომ პოლონეთი აგრძელებს იყოს საქართველოს ერთგული მეგობარი და პარტნიორი და ეს პარტნიორობა უნდა გააგრძელდეს თითქმის ყველა სფეროში. პირველ რიგში ეს არის ეკონომიკური სფერო, სავაჭრო ურთიერთობები. გარდა ამისა, პოლონეთის პრეზიდენტმა საკმაოდ მნიშვნელოვანი აქცენტები ერთობლივი ბრიფინგის დროს გააკეთა, რომელიც ვიხელ სააკაშვილმა და ბრონისლავ კომოროსკიმ ბათუმის იუსტიციის სახლში გამართეს. ამ ბრიფინგზე კომოროსკიმ აღნიშნა, რომ პოლონეთი როგორც ევროკავშირის სამშობლო ქვეყანა მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და რაც მთავარია, იგი მხარს უჭერს საქართველოს გაწევრიანებას როგორც ევროატლანტიკურ ალიანსში, ასევე ევროკავშირში, რაც შეუქმნის მას უსაფრთხო გარემოს, უსაფრთხოებას და უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნისას. როგორც ჩაიარა პოლონეთის პრეზიდენტის პირველმა ოფიციალურმა ვიზიტმა საქართველოში და რა შეხვედრები გამართა მან და კიდევ რა განცხადებები გააკეთა ბრონისლავ კომოროსკიმ საქართველოში, დღეს ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. პოლონეთის პრეზიდენტის თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დღის პირველ ნახევარში დაეშვა. აეროპორტში ბრონისლავ კომოროსკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძე ქალაქის მერთან ერთად დახვდა. ბრონისლავ კომოროსკის ოფიციალური დახვედრა პიაცას მოედანზე მოუწყვეს. პოლონეთის პრეზიდენტი და მის მეუღლე საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მეუღლესთან ერთად დახვდა. შესრულდა ორი ქვეყნის ეროვნული ჰიმნი, რომელიც აჭარის სახელმწიფო კაპელამ და შინაგან საქმეთა სამინისტროს ორკესტრმა შეასრულეს. მიხეილ სააკაშვილსა და ბრონისლავ კომოროსკის შორის პირისპირ საუბარი დახურულ კარს მიღმა ბათუმის იუსტიციის სახლში შედგა. პრეზიდენტების შეხვედრა ერთ საათზე დიდხანს გაგრძელდა და მასზე ორი ქვეყნის პირველმა პირმა ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებაზე და სამომავლო თანამშრომლობის გაგრძელებაზე ისაუბრეს. პირისპირ შეხვედრის შემდეგ სააკაშვილმა და კომოროსკიმ ერთობლივი ბრიფინგი გამართეს. საქართველოს პრეზიდენტმა თავისი გამოსვლა პოლონელი და ქართველი ერის მეგობრობის მნიშვნელობაზე საუბრით დაიწყო. ამის შემდეგ კი სტუმარს წიგნი სახელწოდებით გაუმარჯოს გადასცა. არ შემილი არ გამოხატო აღთქმა იმ საგარეო პოლიტიკურ ნაბიჯებით, რომელიც პოლონეთმა გადადგა ბოლო წლების და თვეების განმავლობაში, პირადად ბატონი პრეზიდენტის როლით პოლონეთის რეპუტაციის ამაღლებაში და პოლონეთის პოზიციის გაძლიერებაში ევროპაში, იმიტომ რომ ძლიერი პოლონეთი ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი წევრი არის გადამწყვეტი ყველა სხვა ქვეყნისთვის რეგიონში, რომელსაც აქვს ევროატლანტიკური ასპირაცია. მე მინდა ბოლოს ბატონ პრეზიდენტს გადავცე ახალი წიგნი, რომელიც გამოვიდა პოლონეთში. წიგნს ქვია ახალი ერთ-ერთი ბესტსელერი აქვს სხვა შორის ვარშავაში და საინტერესოა, რომ წიგნს ქვია გაუმარჯოს. ეს არის ახალი პოლონური წიგნი საქართველოზე და არა მხოლოდ ის, რომ ეს წიგნი გამოვიდა საინტერესო, ის, რომ ის ყველაზე კარგად იყიდება პოლონეთში, ეს არის უტყუარი ნიშანი იმისა, თუ რა ინტერესი და რა სიმპათია არსებობს ამ ქვეყანაში საქართველოს მიმართ. მუშიმე სპულნიეთ ბაჩო. ძალიან მნიშვნელოვანია ის ემოცია, რომელიც ამ ორ ქვეყანას აკავშირებს. დიდი მადლობა წიგნისთვის. სიტყვა და სიყვარული, რომელიც ამ ორ ქვეყანას აკავშირებს, არის ტრადიციის მატარებელი და მომავალშიც ასე იქნება. ჩვენ ხელს შევუწყობთ საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას. მივაწვდით რეკომენდაციებს საქართველოს. აუცილებლად ყველა სფეროში უნდა გავაგრძელოთ თანამშრომლობა, განსაკუთრებით ეკონომიკურ სფეროში. საქართველოში უნდა ჩამოვიდნენ ინვესტორები და შემოიტანონ ინვესტიციები. ასევე ქართველი ინვესტორებისთვის ჩვენი კარი ღიაა. საქართველოს განვითარების სწორი გზა აქვს არჩეული, დადგა დრო, რომ ქვეყნებს შორის ურთიერთობა და მეგობრობა სხვა ეტაპზე გადავიდეს. საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ერთობლივ ბრიფინგზე იმ რეფორმებზე ციცაუბრა, რომელიც საქართველოში ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე განხორციელდა. პრეზიდენტმა თითქმის გამოსვლისას ოპოზიციასთან მიღწეულ შეთანხმებაზე ციცაუბრა. რამდენიმე კვირის წინ მოხდა ძირითად პარტიებთან ოპოზიციაში შეთანხმება საარჩევნო კოდექსის რეფორმირებაზე და ოპოზიციის მოთხოვნით ჩვენ დავთანხმდით იმაზე, რაც პირადად მე პირდაპირ ვთქვა, მაინდამაინც გულზე არ ხვდება. დეპუტატების რაოდენობის გაზრდაზე არ მომწონს ეს ფაქტი, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ოპოზიციის, რომ შეგვეცვალა საარჩევნო სისტემა. მე ვიცი, რომ ჩვენ მეგობრის, ჩვენი კოლეგის პარტია პირიქით ითხოვს დეპუტატების რაოდენობის შემცირებას პოლონეთში. სამწუხაროდ საქართველოში მოხდა პირიქით, ამიტომ თუ თქვენ შეამცირებთ, ჩვენ მხოლოდ შეგვშურდება.
მაგრამ ეს იყო ჩვენი კომპრომისი ოპოზიციასთან. პოლონეთის პრეზიდენტმა დღეს გამოსვლის საკმაოდ მნიშვნელოვანი დრო პოლონეთის მიერ საქართველოს მხარდაჭერაზე საუბარს დაუთმო. კომოროვსკიმ განაცხადა, რომ ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავების პარალელურად საქართველოს უნდა ჰქონდეს პოლონეთის მხარდაჭერა ევროატლანტიკურ ალიანსში და ევროკავშირში გასაწევრიანებლად. ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ ეფექტური პოლიტიკა იმისთვის, რომ გავზარდოთ შანსი, რომ საქართველომ იპოვოს უსაფრთხო გარემო მსოფლიოში, და ეს ნატო და ევროკავშირია. ჩვენ დავეხმარებით საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებაში. ეს იქნება პოლონეთის წვლილი და როლი რეგიონალური პოლიტიკის მხარდაჭერაში. დღესვე ბათუმის იუსტიციის სახლში ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის მემორანდუმს მოეწერა ხელი. მემორანდუმი მეცნიერების, განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა პროგრამებს ეხება, რომელიც 2011-2013 წლებში ორ ქვეყანას შორის ერთობლივად განხორციელდება. ერთობლივი ბრიფინგის შემდეგ ბრონისლავ კომოროვსკიმ და მიხეილ სააკაშვილმა ძველ ბათუმში პოლონელი მხატვრის ზიგმუნდ ვალიშევსკის მემორიალური დაფა გახსნეს. ხელოვანი ძველი ბათუმის ერთ-ერთ უბანში 1905-1908 წლებში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. უდიდესი ქართველი მხატვარი ფიროსმანი აღმოაჩინეს პოლონელმა ძმებად ზდნევიჩებმა. თბილისის დიდი ნაწილი დაპროექტებულია პოლონელი არქიტექტორების მიერ. ამიტომაც ეს მემორიალი არის სამაგიერო პოლონელი ხალხის მადლიერების ნიშნად. მადლობა, რომ ასეთი კარგი იდეა გაგიჩნდათ. ის მართლაც საინტერესო მხატვარი იყო. პოლონელი ხალხის სახელით მადლობას გიხდით. დღის ბოლოს პოლონეთის პრეზიდენტი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს და უმრავლესობისა და უმცირესობის წევრებს შეხვდა. პოლონეთი არის საქართველოს მხარდამჭერი ისეთ პრინციპულ საკითხებში, როგორიცაა ნატოში გაწევრიანება და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური ელიტის ცვლილების შედეგად ამ ქვეყანასთან ჯანსაღი ურთიერთობა შევინარჩუნოთ, განაცხადა პოლონეთის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ დავით ბაქრაძემ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე პოლონეთის პრეზიდენტს შეხვედრისას ორი ქვეყნის სამომავლო ურთიერთობებზე ცესაუბრა. პოლონეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარი ქართული მწარმოებლისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა პოტენციურად საქართველოში ტურისტების შემოსვლისთვის. ამიტომ ყველა თვალსაზრისით პოლონეთი წარმოადგენს ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს სახელმწიფოს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ურთიერთობები ჩვენ ქვეყნებს შორის გრძელდება, ურთიერთობები ვითარდება და მიუხედავად იმ ძალიან დიდი ტრაგედიისა, რომელიც დატრიალდა შარშან პოლონეთში და მიუხედავად პოლიტიკური ელიტის ცვლილებისა, ქართულ-პოლონური ურთიერთობები ადგას გაუმჯობესების გზას და ადგას იმ ჯანსაღ გზას, რომელსაც უნდა ადგეს გამომდინარე ჩვენ ქვეყნებს შორის არსებული ისტორიული წარსულიდან. პოლონეთის პრეზიდენტის პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში ორ დღეს გაგრძელდება. დაგეგმილია კომოროვსკის შეხვედრა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის პოლონელ წარმომადგენლებთან. ბრონისლავ კომოროვსკის და პოლონეთის დელეგაციის ვიზიტის ფარგლებში დღეს ბათუმში სანდრა რულოსმა უმასპინძლა პოლონეთის პირველ ლედის, საქართველოს პირველმა ლედიმ ანა კომაროვსკას დაათვალიერებინა ბათუმის ღირსშესანიშნაობები, ბათუმის ბოტანიკური ბაღი, დელფინარიუმი, ასევე გონიოს ციხე და გააცნო მას გონიოს ციხის ისტორია, რამაც საკმაოდ დაინტერესა პოლონეთის პირველი ლედი. შეხვედრის შემდეგ სანდრა რულოსმა აღნიშნა, რომ პოლონეთი არის ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა და საქართველოსთვის ამ ქვეყანასთან მჭიდრო ურთიერთობის შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოსა და პოლონეთის მეგობრობა საკმაოდ ხანგრძლივია. ამის დასტურია ძალიან თბილი და მაღალი დონის დახვედრა, რომელიც ჩვენ აქ მოგვიწყვეს. ძალიან მომეწონა ბოტანიკური ბაღი. სასიამოვნო სიურპრიზი იყო ჩემთვის ის, რომ პოლონეთის ჰიმნის შესრულებისას გუნდმა იმღერა 4 სტროფი, როცა პოლონეთში ჩვეულებრივ 1 სტროფს ასრულებენ. მე და სანდრამ ერთმანეთი ვარშავაში გავიცაით. მას შემდეგ ჩემსა და მას შორის ძალიან თბილი ურთიერთობა ჩამოყალიბდა და გვინდა, რომ ეს კიდევ დიდხანს გაგრძელდეს. საღამოს უკვე ხვალა წევრი ჩვენი დელეგაციების შეხვდება და ვისაუბრებთ არა მარტო სასიამოვნო ზაფხულზე ბათუმში, არამედ იმ ურთიერთობებზე, ეკონომიური, კულტურული, პოლიტიკური, რაც გვაკავშირებს პოლონეთთან. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ ძალიან კარგი და ვიცრო ურთიერთობა ჰქონდა და თბილი წინა საპრეზიდენტო ცხვილთან და გვინდა მართლა, რომ გავაგრძელო ასეთი კარგი ურთიერთობა. და მე ქალბატონ ანასთან ძალიან მეგობრობ, უკვე რამდენიმე ჯერ შევხვდი პოლონეთში და მიხარია, რომ დღეს ღეობით შემიძლია ბუმასპინძლო აქ ბათუმში.
მე შეგახსენებ, რომ ეს იყო პოლონეთის პრეზიდენტის ბრონისლავ კომოროვსკის პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში, რომლის დროსაც პოლონეთის პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა და მისი მხარდაჭერა იმისკენ, რომ საქართველო გახდეს ნატოსა და ევროკავშირის წევრი და კიდევ ერთხელ შეგახსენებ იმასაც, რომ ვიზიტი არის ორდღიანი და იგი ყველას გაგრძელდება.